საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. ამ გაკვეთილის თემაა ვენის დიაგრამების გამოყენებით ამოცანების ამოხსნა. ვენის დიაგრამების გამოყენება საკმაოდ ამარტივებს ამოცანის ამოხსნას. ამაში ახლა თქვენ თავადაც დარწმუნდებით. ასიმრავლის ელემენტთა რაოდენობა აღნიშნოთ შემდეგნაირად: n, a. ორი სიმრავლის გაერთიანებაში შემავალი ელემენტთა რაოდენობა ეს არის ერთი სიმრავლის რაოდენობას დამატებული მეორე სიმრავლის შემავალი ელემენტთა რაოდენობა გამოკლებული მათი საერთო ელემენტთა რიცხვი. ეს კარგად ჩანს ვენის დიაგრამების საშუალებით. მაგალითად, თუ აში შემავალ ყველა ელემენტის რაოდენობას მიუმატებთ ბში შემავალ ელემენტთა რაოდენობას, ნახავთ, რომ საერთო ნაწილი შევიდა ორჯერ. იმისათვის, რომ მივიღოთ ჩვენ გაერთიანებაში შემავალ ელემენტთა რაოდენობის რიცხვი, ამისათვის ეს ორჯერ შესული რადგან იყო, უნდა გამოვაკლოთ თანაკვეთის რაოდენობა, თანაკვეთაში შემავალი ელემენტთა რაოდენობა. ასევე თურმე ეს შესაძლებელი ყოფილა ამის ჩაწერა სამი სიმრავლისთვისაც. ეს ყველა მეათე კლასის სახელმძღვანელოში წერია, ჩვენ ამაზე არ შევჩერდებით და გადავნომროთ პირველი ფორმულა ერთიანით, მეორე ორით. ამ ფორმულებს ჩვენ გამოვიყენებთ ახლა ამ გაკვეთილზე. განვიხილოთ შემდეგი ამოცანა. კლასში 17 მოსწავლე სწავლობს ინგლისურს, 14 ფრანგულს, 5 ორივე ენას. რამდენი მოსწავლეა სულ კლასში? თუ ყოველი მოსწავლე სწავლობს ერთ ენას მაინც. შემოვიტანოთ აღნიშვნები. იმ მოსწავლეთა სიმრავლე, რომელიც სწავლობს ინგლისურს, აღნიშნოთ E100. პირობის თანახმად, ეს სიმრავლეში შემავალი ელემენტთა რაოდენობა არის 17. F-ით აღნიშნოთ ფრანგული ენის შემსწავლელ მოსწავლეთა რაოდენობა. ანუ NF-ი პირობის თანახმად არის 14. ორივე ენას სწავლობს 5. ორივე ენას, ანუ სწავლობს ინგლისურსაც და ფრანგულსაც. ეს მოსწავლეები შევლენ S-ა და F-ის თანაკვეთაში. ანუ N E თანაკვეთა F-ი, ეს არის 5. გამოვიყენოთ ახლა ვენის დიაგრამები. დავხაზოთ ეს სიმრავლე და რადგან ვიცით, რომ ისინი გადამკვეთი სიმრავლეები არიან, რადგან არსებობს კლასში ისეთი ბავშვი, რომელიც ორივე ენას სწავლობს, ისინი ასობად გადაიკვეთებიან და ეს იყოს F სიმრავლე. საერთო ნაწილში მოთავსდება 5 მოსწავლე. ჩვენ ვიცით, რომ ეში შემავალი მოსწავლეთა რაოდენობა არის 17. ანუ დანარჩენი ამ 5-ის გარდა იქნება 12. სულ ეს სიმრავლე იქნება 12 პლუს 5, ანუ 17. ახლა F სიმრავლე განვიხილოთ. F სიმრავლეში არის 14 ელემენტი, მაგრამ 5 არის ამ ნაწილში მოთავსებული, ანუ დანარჩენი, ანუ 9 იქნება F - E, ანუ მეორე ნაწილში. სულ გაერთიანება გამოვა 12-ს, ანუ ჩვენ გვეკითხებიან E გაერთიანებული F-თან მთელი კლასის მოსწავლეთა რაოდენობას, ეს იქნება 12 პლუს 5 პლუს 9. ანუ ეს იქნება 12 პლუს 5 17 26. ახლა გამოვიყენოთ აი ეს ფორმულა. ამ ფორმულით საკმაოდ ადვილდება ამოცანის ამოხსნა. ჩვენ გვაინტერესებდა მთელი კლასის მოსწავლეთა რაოდენობა. ვიცოდით ინგლისური ენის შემსწავლელი მოსწავლეთა რაოდენობა, ასევე ფრანგულის და ვიცოდით აგრეთვე ორივე ენის შემსწავლელი მოსწავლეთა რაოდენობა. ანუ N E გაერთიანებული F-ი, ეს არის NS პლუს NF-ი მინუს NE თანაკვეთა F-თან და შეგვეძლო პირდაპირ ჩაგვესვა. NE არის 17, 17 პლუს 14 გამოკლებული 5 და ეს იქნება 26. ეს რაც შეეხება პირველ ამოცანას. ახლა გადავიდეთ მეორე ამოცანას. ამოცანა მეორე. ანსამბლი შედგება მხოლოდ მოცეკვავეებისა და მომღერლებისაგან. ანსამბლში სულ 30 წევრია, აქედან 15 მღერის, ხოლო 8 მომღერალიცაა და მოცეკვავეც. რამდენი მოცეკვავეა ამ ანსამბლში? ისევ განვიხილოთ ვენის დიაგრამები, მანამდე შემოვიღოთ აღნიშვნები. ვთქვათ,
არის მოცეკვავეების სიმრავლე. Ხოლო B არის მომღერლების სიმრავლე. მოცეკვავეების და მომღერლების სიმრავლეც ერთად გამოისახება A თანაკვეთა B-თი. მოცეკვავეც და მომღერალიც. ხოლო თლიანად მთელი ანსამბლი გამოისახება შემდეგნაირად: A გაერთიანებული B-თან. დავწეროთ ახლა თითოეული სიმრავლე რამდენ ელემენტიანია. NA პირობის თანახმად ვიცით, რომ მოცეკვავე აქედან 15 მღერის, ხოლო 8 მომღერალიცაა და მოცეკვავეც. ანუ ჩვენ გვეკითხებიან რამდენი მოცეკვავე ამ ასაკში, ანუ გვეკითხებიან სწორედ ამას, NA-ს. შემდეგ NB, ანუ B-ში შემავალი ელემენტთა რაოდენობა. ეს არის მომღერლების რაოდენობა, ანუ 15. მოცეკვავეც და მომღერალიც იქნება 8. ანუ N A თანაკვეთა B-თან არის 8. ხოლო მთელი ანსამბლის წევრთა რაოდენობა პირობის თანახმად ეს არის 30. განვიხილოთ ახლა ვენის დიაგრამები. A სიმრავლე და B სიმრავლე. როგორც ვთქვით, ჩვენ თანაკვეთაში შედის 8 ელემენტი. ვიცით B სიმრავლის ელემენტთა რაოდენობა, ანუ 15. ანუ მთლიანად B უნდა იყოს 15 ელემენტიანი. რადგან 8 მოთავსებულია B-ს მარჯვენა მხარეს, მარცხენა მხარეს, აქეთ იქნება 7 ელემენტი. ანუ ჩვენ ვიცით, რომ სულ არის 30. აღნიშნოთ A-ს მარცხენა მხარე X-ით და X მიუმატოთ 8. მიუმატოთ 7, ეს არის მთლიანად 30-ის ტოლი, რადგან გაერთიანება არის 30. აქედან x-ი უდრის 30-ს გამოკლებული 15 და x-ი უდრის 15-ს. მაგრამ ეს არ არის მოცეკვავეთა რაოდენობა, ეს არის მხოლოდ ნაწილი. 15-ს თუ დაუმატებთ 8-ს, მივიღებთ მთლიანად მოცეკვავეთა რაოდენობას. ანუ NA იქნება 15-ს პლუს 8, ანუ 23. ეს რაც შეეხება ვენის დიაგრამებით, ახლა განვიხილოთ ისევ პირველი ფორმულა, დაუბრუნდეთ გაერთიანების ადგილას, ჩავსვავდით 30-ს. A ელემენტის რაოდენობა ვიცით, რომ x-ია. NB ვიცით, რომ არის 15, ხოლო თანაკვეთის რაოდენობა არის 8. და აი ამ განტოლების ამოხსნის შედეგად პირდაპირ ვიპოვედით უცნობ სიდიდეს. ახლა განვიხილოთ ის მაგალითი, როდესაც გვაქვს 3 სიმრავლე. A სიმრავლე არის n ნატურალური რიცხვთა სიმრავლის ქვესიმრავლე. მისი თითოეული ელემენტი იყოფა ან 2-ზე, ან 3-ზე, ან 5-ზე. ამ რიცხვებიდან 70 იყოფა 2-ზე, 60 რიცხვი იყოფა 60 რიცხვი არის 3-ის ჯერადი, 80 რიცხვი 5-ის ჯერადი, 32 არის 6-ის ჯერადი, 35 10-ის ჯერადი, 38 არის 15-ის ჯერადი, 20 არის 30-ის ჯერადი. იპოვეთ NA, ანუ მთლიანი A სიმრავლის ელემენტთა რაოდენობა. შემოვიტანოთ აღნიშვნები, სანამ გადავალთ ვენის დიაგრამებზე. ის სიმრავლეები, რომლებიც იყოფა 2-ზე, ის სიმრავლე, რომელიც იყოფა 2-ზე, იმ ელემენტთა სიმრავლე აღნიშნოთ 10. ეს მახასიათებელი ნიშნის მითითებით ჩაიწერება ასე: A არის იმ x-ების სიმრავლე, A სიმრავლე უკვე გვაქვს, აღნიშნოთ B-თი. A სიმრავლე არის ჩვენი საძიებელი სიმრავლე. B-თი აღნიშნოთ იმ x-ების სიმრავლე, რომლებიც იყოფა 2-ზე. და ვიცით, რომ ასეთი რიცხვი არის 70, ანუ NB უდრის 70-ს. C-თი აღნიშნოთ ის რიცხვები, რომლებიც იყოფა 3-ზე, ანუ 3-ის ჯერადია. C არის იმ x-ების სიმრავლე, რომლებიც იყოფა 3-ზე. და D-თი აღნიშნოთ
იმ რიცხვების სიმრავლე, რომლებიც იყოფა 5-ზე. ის თანახმად ცესიმრავლის ელემენტთა რაოდენობა არის, ანუ სამის ჯერადების რაოდენობა არის 60. დესიმრავლის ელემენტთა რაოდენობა, ანუ ხუთის ჯერადი რიცხვების რაოდენობა არის 80. ხოლო 6-ის ჯერადი რიცხვების რაოდენობა არის 32. ეხლა განვიხილოთ, რას ნიშნავს ის, რომ რიცხვი იყოფა 6-ზე. თუ რიცხვი იყოფა 6-ზე, ის გაიყოფა 23-ზეც. ამიტომ ის ელემენტი, რომელიც გაიყოფა 6-ზე, ის შევა B-შიც და C-შიც. ანუ 6-ის ჯერადი რიცხვები შევა B-სა და C-ს თანაკვეთაში. ანუ ესე იგი N B თანაკვეთა C-სთან, ეს არის 6-ის ჯერადი რიცხვების რაოდენობა, ანუ 32. ახლა განვიხილოთ 10-ის ჯერადი რიცხვები. რიცხვი იყოფა 10-ზე, თუ ის იყოფა 25-ზეც. ანუ ეს იქნება 2-ის ჯერადებისა და 5-ის ჯერადი ელემენტების სიმრავლეთა თანაკვეთა. n იქნება b თანაკვეთა d-სთან და ეს არის 35. ახლა განვიხილოთ 15-ის ჯერადები. თუ რიცხვი იყოფა 15-ზე, ის გაიყოფა 30-ზეც და 5-ზეც, რადგან 3 და 5 ურთიერთმარტივი რიცხვებია. ანუ ეს იქნება C და D სიმრავლების თანაკვეთა. და ეს არის 28. ხოლო თუ რიცხვი იყოფა 30-ზე, მაშინ ის გაიყოფა 30 არის 2-ჯერ 3-ჯერ 5, ანუ 2-ზეც, 3-ზეც და 5-ზეც, რადგან 2, 3 და 5 ურთიერთმარტივი რიცხვებია. ესე იგი, 3-ის სიმრავლის თანაკვეთა გვექნება. და მისი ელემენტების რაოდენობა არის 20. ახლა დავხაზოთ ეილერის წირები, ანუ ვენის დიაგრამები. ეს სიმრავლე, ანუ 2-ის ჯერადების სიმრავლე, ეს სიმრავლე და დეს სიმრავლე. ყოველთვის, როდესაც გვაქვს 3 სიმრავლე, კარგი იქნება, თუ ამოცნას დაიწყებთ 3-ვეს თანაკვეთიდან. ჩვენ ვიცით, რომ 3-ვეს თანაკვეთა არის 20. ანუ ჩავწერთ აი ამ პატარა სიმრავლეში 20. ახლა განვიხილოთ აი ეს სიმრავლე. ეს არის B-სა და C-ს თანაკვეთა. ვიცით, რომ B-სა და C-ს თანაკვეთა არის 32, მაგრამ 20 უკვე ქვედა ნაწილშია მოთავსებული, ანუ ზევით იქნება 12 ელემენტი. ახლა განვიხილოთ C-სა და D-ს თანაკვეთა. C-სა და D-ს თანაკვეთა არის 38 ელემენტიანი. 20 უკვე გამოვიყენეთ, დაგვრჩება 18. ახლა განვიხილოთ B-სა და D-ს თანაკვეთა. B-სა და D-ს თანაკვეთა, ანუ ეს ნაწილი არის 20 ელემენტიანი, 35 ელემენტიანი, 20 უკვე გამოყენებული გვაქვს და აგვექნება 15 ელემენტი. მთლიანად B-სიმრავლის ელემენტთა რაოდენობა არის 60. ანუ B-სიმრავლეში შედის 60 ელემენტი. აქედან 12, 20 და 15 უკვე გამოყენებულია. ანუ შევკრიბოთ, ეს იქნება 27, 47 და ანუ დარჩა აქ 23. ახლა განვიხილოთ დარჩენილი C-სიმრავლის დარჩენილი ნაწილი. C-სიმრავლე არის სულ 60 ელემენტიანი, აქედან 12, 18 და 20 უკვე შევსებულია, ანუ ეს იქნება 30 და 20, ანუ 50 დაგვრჩა 10. ასევე D-სიმრავლე მთლიანად არის 80 ელემენტიანი, 15 და 20 იქნება 35, 35 და 18 იქნება 43, 43 გამოვაკლოთ 80 იქნება 37. ანუ ჩვენ გვაინტერესებს ახლა მთლიანად აი ამ გაერთიანებაში შემავალი ელემენტების რაოდენობა, ანუ 100 სიმრავლის ელემენტთა რაოდენობა. 100 სიმრავლის ელემენტთა რაოდენობა იქნება ყველა რიცხვი უნდა შევკრიბოთ სათითაოდ. ანუ ჩავწეროთ ეს. NA ტოლია 23-ს, მიუმატოთ 12, მიუმატოთ 20, მიუმატოთ 15, მიუმატოთ 10, მიუმატოთ 18 და მიუმატოთ 27.
იმედია ამის შესრულება არ გაგიჭირდებათ და მიიღებთ საბოლოო პასუხსაც. ასევე ამ მომოცანის ამოხსნა საკმაოდ გამარტივდება თუ გამოიყენებთ ზემოთ დაწერილ მეორე ფორმულას. თეორიული ცოდნის გამტკიცებისთვის სასურველია შეასრულოთ შემდეგი დავალება. პირველი. მოცემულია ა სიმრავლის ელემენტთა რაოდენობა არის 12, ბ სიმრავლის ელემენტთა რაოდენობა ასევე არის 12, ხოლო მათი გაერთიანების რაოდენობა არის 24. იპოვეთ ასა და ბ-ს თანაკვეთა. მეორე ამოცანა ცნობილია, რომ გაერთიანებაში შემავალ ელემენტთა რაოდენობა არის 144, თანაკვეთაში შემავალ ელემენტთა რაოდენობა არის 22 და ა სიმრავლეში შემავალი ელემენტთა რაოდენობა 26-ით მეტია ბ სიმრავლეში შემავალ ელემენტთა რაოდენობაზე. იპოვეთ ა და ბ სიმრავლეში შემავალი ელემენტთა რაოდენობები. და მესამე ამოცანა, რომელიც უნდა ამოხსნათ ვენის დიაგრამების საშუალებით. კლასში 35 მოსწავლეა, მათგან 20 დადის მათემატიკის წრეზე, 11 ფიზიკის წრეზე, 10 არც ფიზიკის, არც მათემატიკის წრეზე. რამდენი მოსწავლე დადის როგორც მათემატიკის, ასევე ფიზიკის წრეზე? გისურვებთ წარმატებას.